საუბრობთ დე-ფაქტო არჩევნების შესახებ, რომელიც ოკუპირებულ აფხაზეთში ჩატარდა. საკმაოდ დაძაბული იყო ფონი, ერთ-ერთ უბანზე, გაგრაში იყო შეიარაღებული თავდასხმა და ამ ფაქტზე გამოძიება საინტერესოა, რომ რუსეთის საგამოძიებო კომიტეტმა დაიწყო. და ეს ერთად არის ჩართული აი ამ პროცესებში უკვე რუსეთი. ბადრა გუმბაძე იღებს გამარჯვებას, პუტინის განაც მიიღო მილოცვა. მინდა გთხოვოთ, რომ შეაფასოთ ეს პროცესი, რაც განვითარდა ოკუპირებულ რეგიონში და ამის შემდეგ უკვე როგორ შეიძლება, რომ ველოდოთ მოვლენების განვითარებას, თუ არის მოსალოდნელი, რომ დაპირისპირება, რომელიც აფხაზეთის საზოგადოებაში იყო და წინ უძღოდა ამ პროცესს, გაგრძელდეს. აი თქვენი მოლოდინი როგორია? მოგესალმებით, მადლობას მოგახსენებთ მოწვევისთვის. პირველ რიგში მინდა დღევანდელი დღე მოგილოცოთ ყველას, დედის დღე, დედებს და მომავალ დედებსაც და გისურვოთ წარმატებები. ჩატარდა მორიგი არჩევნები, ეგრეთ წოდებული, მეორე ტური და შედეგები თქვენთვის ცნობილია. ამ ორი კანდიდატიდან ერთი მონათლული იყო პრო-თურქულ მოღვაწედ, მეორე პრო-რუსულად და აი ამ პირობითად პრო-რუსულმა მიიღო 54%-ზე მეტი და მეორემ 41.5-მდე, 41.5 დაახლოებით ასე. ამ ციფრებს მაინც და მაინც დიდი მნიშვნელობა არ აქვს, თავარია რა დასკვნების გამოტანა შეიძლება ამ ეგრეთ წოდებული არჩევნებიდან. ჩვენ მათ, რა თქმა უნდა, უწოდებთ ეგრეთ წოდებულს, ეს უკანონო არჩევნებია, ახლა გასაგებია, ამაზე ჩვენ არ შევჩერდებით, მაგრამ ეს არის დე-ფაქტო არჩევნები და ჩვენთვის ბუნებრივია, საინტერესოა რით განსხვავდება ის წინა მსგავსი ეგრეთ წოდებული არჩევნებისაგან და რა შედეგებს უნდა ველოდოთ. პირველ რიგში უნდა ავღნიშნოთ, რომ ამ ეგრეთ წოდებულ არჩევნებზე იყო რუსეთის უპრეცედენტო ჩარევა. რუსეთი ყველა არჩევნებში ერეოდა, ყოველთვის ერევა და არა მარტო თავის ოკუპირებულ ტერიტორიაზე, არამედ, რა ვიცი, ამერიკის შეერთებულ შტატებშიც კი თქვენ გახსოვთ. მაგრამ შედეგი მინდა შეგახსენოთ. ადრე რუსეთის ფავორიტი კანდიდატი ყოველთვის აგებდა ყოველთვის. ახლა როგორც პირველ ტურში, ისე მეორე ტურში ძალიან დიდი სხვაობით იმარჯვებს პრო-რუსული კანდიდატი. ეს არის აი სწორედ იმ უპრეცედენტო ჩარევის შედეგი, რომლის მსგავსი ჩვენ მთელი ამ წლების განმავლობაში, რაც აფხაზეთი ოკუპირებულია და ის მარტო 2008 წლიდან კი არ არის ოკუპირებული, 93 წლიდან არის ოკუპირებული. აი იქიდან მოყოლებული ჩვენ მსგავსი რამ არ გვახსოვს. შემდეგ არჩევნების ერთ-ერთი მთავარი შედეგი გახლავთ საზოგადოების უკიდურესი პოლარიზაცია. თქვენ ახსენეთ სროლები, რამდენიმე უბანში იყო ასეთი სროლები. იყო სროლები როგორც აფხაზებს შორის, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ასევე, რა თქმა უნდა, თავდასხმა სომხურ უბნებზე ძირითადად, სადაც აფხაზები დარწმუნებული იყვნენ, რომ ისინი მასობრივად ხმას აძლევდნენ გუმბას. თავდასხმებს აწყობდნენ, თქვენ იცით ამის შესახებ, არძინბას მხარდამჭერები. აი ესეც პირველი შემთხვევა ასეთი, როდესაც
უბნებზე შეიჭრნენ შეიარაღებული ადამიანები, დაარბიეს ეს უბნები, მიმოფანტეს ეს ბიულეტენები, რომელიც ურნაში იყო ჩაყრილი და კიდევ ეს რამდენიმე უბანში მოხდა ასე. ასევე ახალი თემა არ არის, მაგრამ ეს წლებია მოდის, მაგრამ ახლა უკვე პიკს უახლოვდება დაპირისპირება სომხებსა და აფხაზებს შორის. ესეც ამ არჩევნების ერთ-ერთი შედეგი გახლავთ. ესე იგი, განხეთქილება თვით აფხაზებს შორის, დაპირისპირება აფხაზებსა და სომხებს შორის და კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი. ახლა ამ არძინბამ მიიღო 51.9% და ეს 51.9%, ამის 99% ესენი აფხაზები არიან. 99 არიან აფხაზები. ახლა იქ ხუმრობენ, რომ აფხაზების პრეზიდენტი არის არძინბა და აფხაზეთის პრეზიდენტი გახდა გუმბა. იმიტომ რომ ყველა აფხაზურ უბანში მას მოგებული აქვს არჩევნები და ახლა აი აქედან გამომდინარეობს აი ეს დიდი დაპირისპირება, რომელიც აი უკვე როგორც გითხარით, პიკს უახლოვდება სომხურ თემსა და აფხაზებს შორის. ახლა ამ შემთხვევაში რუსეთს უჭირავს სომხური მხარე, იმიტომ რომ მას მიაჩნია, რომ ეს მოსახლეობა არის მისი ერთ-ერთი ძირითადი დასაყრდენი აფხაზეთში. და აი სწორედ აი ეს იწვევს აფხაზურ-რუსული დაპირისპირების კიდევ უფრო გაღრმავებას. მე მინდა თქვენ გითხრათ, მე როგორც თქვენ მოგეხსენებათ, აფხაზეთიდან ვარ, იქ ვარ დაბადებული, გაზრდილი და შესანიშნავად ვიცი, რომ აფხაზებს ოდიდგანვე არათუ არ უყვარდა და ზძულდათ ეს რუსები. უბრალოდ მათ ქართველების წინააღმდეგ იყენებდნენ, რუსები იყენებდნენ ამ აფხაზებს ჩვენს წინააღმდეგ, თორემ მათ შორის განსაკუთრებით აფხაზებს ყოველთვის ჰქონდათ სიძულვილი რუსების მიმართ და თუ ეს სიძულვილი ადრე არ ჩანდა მაინც და მაინც, ახლა ეს უკვე სააშკარაოზე გამოვიდა და ამ არჩევნებმა ეს ურთიერთობები თავიდან ბოლომდე გააშეშულა. ახლა რას უნდა ველოდოთ? ეს არჩევნები რამ გამოიწვია? ასე, ეს ვადამდელია, ხო, ვადამდელი. თუმცა იქ რაღაცა ერთი თვე რჩებოდა ვადიან არჩევნებამდე, მაგრამ მაინც ვადამდელი არჩევნებია. 15 ნოემბერს მოხდა აი ეს ცნობილი მოვლენები, ამბოხება, რომელსაც ჰქონდა თავისი მიზეზები. აი ამ ამბოხებას და ბჟანიას გადაგდებას ეს მიზეზები უნდა მოეხსნა. მაგრამ მოხდა სასწაული, ასე თუ შეიძლება ითქვას, და ამბოხებული მხარე, როგორც მთელს მსოფლიოში, ვინც ამბოხებით მოდის ხელისუფლებაში, ის მორიგ არჩევნებზე ყოველთვის იმარჯვებს. ეს მთელ მსოფლიოში ასეა და ამ შემთხვევაში მოხდა პირიქით. ანუ მიზეზები, რომლებმაც აი ეს 15 ნოემბრის ამბოხება გამოიწვიეს, ამ ეგრეთ წოდებული არჩევნებით არც ერთი მიზეზი მოხსნილი არ არის. დაპირისპირება რუსეთთან კიდევ უფრო გამწვავებულია. შესაბამისად, რას უნდა ველოდოთ ლოგიკურად? ლოგიკურად ჩვენ უნდა ველოდოთ ისევ იგივე და კიდევ უფრო მწვავე დაპირისპირებას იმ თემების, იმ საკითხების გარშემო, რა თემებისა და საკითხების გარშემო იყო ეს 15 ნოემბრამდე და რამაც 15 ნოემბერი გამოიწვია. რუსეთს არაფერში არ ჭირდება აფხაზეთი, თუ ის არ მოახდენს ან ვერ მოახდენს მის ანექსიას. მას ოკუპაცია არ აკმაყოფილებს. მისი მიზანი, გაცხადებული მიზანი არის ამ ტერიტორიის ანექსია, თუმცა ისინი ამ სიტყვას ტერმინს არ ხმარობენ, მაგრამ
პოლიტიკა, ის ეგრეთ წოდებული შეთანხმებები ყველა არის აქეთკენ მიმართული. რუსეთი არც ერთ იმ შეთანხმებაზე უარს არ ამბობს და მას მიაჩნია, რომ ახლა ვინც მოვიდა ხელისუფლების სათავეში, ეს იგივე ხალხია, ვინც იყო 15 ნოემბრამდე, აი ისინი ბოლომდე მიიყვანენ იმ საქმეს, მაგრამ ეს მეორე მხარე, აგერ თითქმის 42%-ით თანაც მხოლოდ და მხოლოდ აფხაზთა ხმებით არის ეს 42% მოპოვებული, ის იგივე წინააღმდეგობას გაუწევს და ახლა ძალიან ძნელია ჩვენ წინასწარ ვივარაუდოთ რა შეიძლება ყოველივე ამას მოჰყვეს. მაგრამ მე ძალიან მენიშნა აი ეს იარაღის გამოყენება, სროლები, რაც ჩვეულებრივი ამბავი გახდა ბოლო პერიოდში აფხაზეთში, აი თვით იმ დე-ფაქტო პარლამენტის შენობაში დეპუტატი მოკლეს ბოლოს და ბოლოს, ხო? ესროლეს და მოკლეს. ახლა აი ამის მერე იქ ყველაფერი არის მოსალოდნელი. და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ალბათ დასკვნა. ჩვენ ვთქვით რუსეთის უპრეცედენტო ჩარევაზე მოგახსენეთ, მაგრამ ეს ჩარევა ყოველთვის იყო, მაგრამ აი ასეთი, რომ სასამართლოს რუსეთის საგამოძიებო კომიტეტს აღეძრა საქმე აფხაზების წინააღმდეგ, ასეთი ჩვენ ჯერ არ გვახსოვს და ეს გაგრძელდება, გამოძიება მიმდინარეობს, ეს დამნაშავე პირები იდენტიფიცირებულები არიან და მათზე უკვე მიმდინარეობს შესაბამისი პროცედურები. ალბათ მოხდება მათი დაკავება. საქმე იმაშია, რომ ეს ადამიანები ყველა ერთ მხარეს, მეორე მხარეს, ესენი ყველანი არიან რუსეთის მოქალაქეები და მათ გონიათ აფხაზებს, რომ ეს რუსეთის მოქალაქეობა მათთვის არის რაღაც კარაქის ტალონი, პურის ტალონი, ახლა თქვენ აქ ახალგაზრდები ხარ და არ გახსოვთ ეს რას ნიშნავს, მაგრამ ჩვენ ნანახი გვაქვს პურის ტალონები და კარაქის ტალონები, აი ამ ტალონებით შეგეძლოთ გეყიდათ პური და კარაქი. აი ეს რუსული პასპორტი მათთვის იგივე დანიშნულების არის, მაგრამ რუსეთს სულაც არ გონია ასე. რუსეთი თვლის, რომ იქ მაცხოვრებელი ადამიანები, ვისაც ეს პასპორტები აქვს დარიგებული არიან მისი მოქალაქეები და შესაბამისად რუსეთის კანონმდებლობის წინაშე ისინი აგებენ პასუხს. და აი ეს კიდევ ერთი გამაღიზიანებელი ფაქტორი, რომელიც უფრო გაამწვავებს მდგომარეობას, ვიდრე ეს იყო 15 ნოემბრამდე გასული წლის. ასეთი რეპრესიები მოსალოდნელია პირადად არძინებას მიმართაც. ის აი ამ დღეებში, აი გუშინ და აი ამ დილითაც რა ინფორმაციები ჩვენ მოვისმინეთ, ყველგან არის როგორც პროტურქული მოღვაწე და არ არის გამორიცხული, რომ ასე საუბრობენ რუსები თვითონ ეს ჩემი ვარაუდი კი არ არის, ეს მე უბრალოდ თქვენ მოგახსენებთ იმას, რაც მე მოვისმინე რუსებისგან და წავიკითხე, რომ არ არის გამორიცხული, რომ მას მოქალაქეობა ჩამოართვან და საერთოდ ახლა ეს ადამიანი მეორედ იყრის კენჭს. მან ბჟანიასთან წააგო, ახლა კიდევ წააგო და მესამედ ეს იყრის კენჭს არ იყრის. ყოველ შემთხვევაში ეს არის პიროვნება, რომელიც აფხაზთა დიდი მხარდაჭერით სარგებლობს, ამიტომ რუსეთი ყველაფერს გააკეთებს, რომ ის საერთოდ ჩამოაშოროს პოლიტიკას, ჩვენი აზრით. ყოველ შემთხვევაში ასეთი დასკვნის გამოტანა შეიძლება იმ პროკრემლური გადაცემებიდან, რაც ჩვენ ბოლო დღეებში მოვისმინეთ და ეს ყველაფერი გრძელდება აი დღევანდელი დღის ჩათვლით. გუშინ მთელი დღე, როცა შედეგები გამოცხადებული იყო, თვითონ არძინვა დუმდა და დუმს ამ წუთამდე. რაც კიდევ ერთხელ მიუთითებს იმაზე, რომ იგი არის მკაცრად გაფრთხილებული. ის ემზადებოდა
იმისთვის რომ აი როგორც ეს ჩვენთან მოხდა არ ეღიარებინათ ეს ეგრეთ წოდებული არჩევნები და დაეწყოთ ისევ ქუჩის აქციები და ხელმეორედ გადატრიალება. მაგრამ როგორც ჩანს, ისინი მკაცრად გაფრთხილებულები არიან და ეს მათ ვერ გაბედეს, ამიტომ ეს ადამიანი ძალიან უცნაურად დუმს მთელი ამ გუშინდელი დღის და დღეს ვნახოთ ახლა დღის ბოლომდე რა იქნება, მაგრამ ამ წუთამდე ის არის გაჩვენებული. ჩვენ აფხაზეთის უმაღლეს საბჭოში არა მხოლოდ განცხადებებს ვაკეთებთ, როდესაც მსგავსი არჩევნები ტარდება, არამედ ჩვენ ყოველთვის სამართლებრივ დოკუმენტს ვდებთ, ანუ ოფიციალურად ვიღებთ დადგენილებას და დადგენილების ძალით, რომელიც მაცნეში ქვეყნდება, იურიდიული ძალის არ მქონეთ ვაცხადებთ მსგავს ეგრეთ წოდებულ არჩევნებს. ეს დარწმუნებული ვბრძანდებოდეთ, როცა დრო მოვა, ჩვენ ძალიან გამოგვადგება და აი 4 შაბათს ჩვენ გვექნება სხდომა, სადაც ასეთ დადგენილებას მივიღებთ და ბათილად გამოვაცხადებთ ამ ეგრეთ წოდებულ არჩევნებს. ამის შესახებ დღეს იქნება მსჯელობა ჟენევაშიც, სადაც აი ჟენევის დისკუსიების 63 რაუნდი იწყება, იქაც იქნება ამაზე საუბარი და შესაბამისი განცხადებები გაკეთდება, ასე რომ ეს არჩევნები კი არის de facto, მაგრამ ის არის სრულიად უკანონო და ჩვენ ამას არა მხოლოდ განცხადებებით, არამედ იურიდიული დოკუმენტის, ასე ვთქვათ, დაფიქსირებით, გამოქვეყნებით ვადასტურებთ. დიდი მადლობა.